გამეხმაურეთ. ანუ რითი უნდა გამეხმაუროთ, იცით, თქვენი ემოციებით, რომ დღეს აქ შევქმნათ მართლაც დაუეცხარი საღამო. რადგანაც სპორტი არის ემოციების თამაში. გონების თამაში არის, რა თქმა უნდა, მაგრამ ემოციები გონებასთან ერთად ჭარბობს და ადრენალინი მოაქვს. და სწორედ ამიტომ გვიყვარს სპორტი. და კლავჭიდი რატომ გვიყვარს? იმიტომ რომ არაერთი მსოფლიო და ევროპის ჩემპიონი გვყავს, მაგრამ აქვე გვყავს ჩვენი ხალხი, ქართველი ლევან საგინაშვილი. და კიდევ არაერთი ირაკლი ზირაქაშვილი და არ მინდა ეხლა რომ წავიდე და წავიდე და მერე ვიღაცები გამომრჩნენ და ამ ადამიანებს ხალხს ხო საერთოდ მოკლედ ყველანაირი რეკორდი დამხობილი აქვს ჩვენ საყვარელ ლევან საგინაშვილს. თუ შეიძლება ლევან რომ ამოხვიდე სცენაზე და ლევანთან ერთად უკვე დღეს ქართული მკლავჭიდის მთავარი საერთაშორისო ელჩი არის უკვე ვახტანგ გახობაძეც, ხო ესეა მეგობრებო? ლევან, ის არის ჩვენს კაცს, ეს კაცი. მოგესალმებით ყველას. როგორც ქართველი მკლავჭიდის მაყურებელი, დიდი მადლობა მოგაცემოთ ამ შესანიშნავი საღამოს მოწყობისთვის. რა ვიცი, ძალიან მიხარია რომ აქ ვარ და ბატონო გელა, როგორ კმაყოფილი ხარ დღევანდელი საღამოთი? ყველას წარმატებებს ვუსურვებ. რას იზავს ვახო? განსაკუთრებით რა თქმა უნდა ვახტანგს და რა ვიცი, მადლობა ყველა სპონსორებს, ორგანიზატორებს და მაყურებელს, რა თქმა უნდა, ვინც მოხვედით და დააფასეთ ჩვენი სპორტი. უკვე მოკლედ ცოტა ხანი და დავიწყებთ მეგობრებო. რაღა დარჩა 10 წუთი. წავედი ხმას მივხედო..